მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, იწყება გადაცემა ლიტორატორი, მე კი მის წამყვანი ლევან კაკლიანი ვარ. ჩვენი დღევანდელი თემატიკა გახლავთ მეოცე საუკუნის გენიოსი ავტორის, გენიოსი შემოქმედის ფრანც კაფკას ძალიან საინტერესო და მრავალი ასპექტით დასანახი. ცირე რომანი, მოთხრობა, როგორც ჩვენი საინტერესო სტუმარი იყო და გარდასახვა, იგივე მეტამორფოზა. და დღეს ჩვენი სტუმარია ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი, ფილოსოფოსი ბატონი გიორგი მაისურაძე. მოგესალმებით ბატონო გიორგი, პირველ ყოვლისა ძალიან დიდ მადლობას გიხდით მოსვლისთვის, სტუმრობისთვის, ისიც ჩემი დამოკიდებულება და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია თქვენი სიტყვა დღეს. როგორც გამორჩეული და საინტერესო მოაზროვნე ვლადიმერ ნაბოკოვი, რუსი მოაზროვნე იყოდა, ფრანც კაფკას ფონად რილკე და თომას მანი პატარა კაცუნებათაც შეგვიძლია მოვიაზროთ. აი 20 სიტყვით შედარებითობის გარეშე, რა თქმა უნდა. ვინ იყო, ვინ არის ბატონ გიორგი ფრანც კაფკა, რომელმაც ასეთი დიდი გარდასახვა შემოიტანა თითოეული ჩვენგან ეს გონებასა, ლიტერატურაში, წერლობაში და ზოგადად ყოფიერებაში? ხო, ნაბოკოვს აი ცნობილი არის მისი წინასიტყვაობაც, ერთ-ერთი ინგლისური გამოცემისთვის, ამერიკული გამოცემისთვის, კაფკას სწორედ მეტამორფოზის. და ნაბოკოვს ცოტა ისეთ თვითნებური შეფასებები კი უყვარდა, თუმცა მე ვიტყოდი, რომ არ ვიცი, რილკესთან მიმართებაში რამდენად რელევანტურია, მაგრამ თომას მანთან არა, იმიტომ რომ თომას მანი დასაკნინებელია, უბრალოდ კაფკას სხვა მასშტაბის მოვლენა არის, ეს არის რაღაც მართლა ახალი, სრულიად ახლებური ენის, სტილის და ხედვის შემომტანი მსოფლიო ლიტერატურაში. და შეიძლება ითქვას, რომ მართლაც მე-20 საუკუნის ალბათ ერთ-ერთი პირველთაგანი აი ამ დიდ წერილებს შორის. თუმცა მას ასეთი განწყობა და თვითშეფასება არ ჰქონია. საერთოდ ის ლიტერატურა და ლიტერატურული საქმიანობა მისთვის იყო ყველაზე მთავარი, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ცოტა ტექსტი გამოაქვეყნა თავის ცხოვრებაში, ძირითადი პროფესიით, და ეს მგონია, რომ უფრო სიმპათიურს ხდის მწერალს, როდესაც ის, ასე ვთქვათ, განკუთვნილ თავისუფალ დროს წერს ლიტერატურას. ეს თავისუფალი დრო კაფკასთვის იყო ღამეები. დღისითის მუშაობდა სადაზღვეო კანტორაში იურისტად, ის თავის განათლებით და პროფესიით იურისტი იყო და საღამოები და ღამის პერიოდში ძირითადად იჯდა და წერდა. და ეს იყო მისთვის ძალიან დიდი შვება. და აი ამ თითქოს, ადაი ხო არი ადამიანები, რომელთა ჩემთვის წერ, დაახლოებით ესე იყო, ეს თითქოს მართლა თავისთვის წერდა. თუ გამოვშევხედავთ იმას, თუ რაოდენ ცოტა ტექსტი გამოაქვეყნა თავის ცხოვრებაში, მაგრამ აი ვთქვათ, მეტამორფოზა იმ იშვიათ გამონაკლის თაგანია, რომელიც მან გამოაქვეყნა. ცალკე წიგნათაც გამოვიდა ეს მოთხრობა და აი დანარჩენი დიდი ნაწილი მისი შემოქმედებისა, მათ შორის ის სამი რომანი, სამი დაუმთავრებელი რომანი გამოიცა მისი გარდაცვალების შემდეგ, უკვე მაქს ბროდმა მისმა უახლოესმა მეგობარმა გამოსცეს ტექსტები. რამდენადაც სხვადასხვა რეცენზიას გავეცანი, ყოველთვის აღენიშნება გოდოლი, პროცესი და გარდასახვა. სამი რომანი, სამი ახლებური ხედვა გარკვეული ასპექტების, რომელმაც შეცვალა მსოფლიო ლიტერატურა და მათ შორის ასეთ თეზებსაც გავეცანი, რომ 3000 წლის წინ დაწყებული კლასიკური მწერლობა კაფკამ გარდასახვით დაასრულა. მაინტერესებს, რამდენად მიესალმებით ყოველივეს და შემდგომ გარკვეულ ჟანრობრივ მიმართებებზეც რო წავიდეთ, როგორც ვიცით, უშუალოდ გარდასახვის სტრუქტურიდან გამომდინარე კითხველი აწყდება ორ ძირითად მიმართებას. ეს არის მოდერნიზმი კლასიკური აღქმაგაგებით და შემდგომ რეალიზმის ასპექტებით და მეორე ნაწილში ძირითადად პოსტმოდერნისტული ხედვები. პოსტმოდერნისტული ახლა გამომიცოთ, არაფერი საერთო მას პოსტმოდერნისტთან არ აქვს. პოსტმოდერნიზმი უბრალოდ სხვა ეპოქაში ხდება და ნუ ახლა ინგლისში გვიძლია თქვა, რომ რა ელინიზმი გავაიგიოთ. სხვათაშორისი იყო ეგეც, რომ ელინისტური ხედვები ამერიკელ ფილოლოგოსებს ეს ჰქონდათ შემოტანილი, თუმცა პოსტმოდერნიზმი გამოირიცხა პირდაპირ და ელინისტური ხედვებიც. კი ბატონო, თქვენგან საინტერესო იქ. მე მგონი უფრო ის არის ადამიანებს, რომელსაც ბევრი სათქმელი არ აქვთ და რაღაცა სახელებით და უცხოური ტერმინებით გადაცება უყვართ ხოლმე, რომლებსაც პრინციპში არაფერი საგნობრივი მასში არ არის. აი დაინტერესებული მიხდება ბატონო გიორგი, რაზე უნდა კონცენტრირდეს
როდესაც კლასსა და მიმართებაზე, ჟანრზე მიდგება საქმე. თქვენეული რჩევა, თქვენეული რეკომენდაცია. ურადღებით წაიკითხოს, გაიხსნას, გათავისუფლდეს გარკვეული ლიტერატურული სტერეოტიპებისგან და ეცადოს შეაბიჯოს უცხო სამყაროში, ისეთ უცხო სამყაროში თუ ადამიანს არ აქვს წაკითხული კაფკა და პირველად ეხება, სადაც მას ჯერ ფეხი არ შეუდგას და არაჩქარდეს და არ იფიქროს, რომ აი მიჩვეული ვარ თქვა, რა ვიცი, რაღაცა რომელიღაცა ტიპის ლიტერატურას და ეს რა არის, აი ზუსტად ეს რა არის, ნიშნავს იმას, რომ რაღაცა სრულიად ახალი არის. ახალი, რომელიც პრინციპში ხა ბოლომდე ასეც ნუ ვიტყვით, იმიტომ რომ თუ კი გარკვეული ტიპის წინამორბედები გარკვეული ნიშნით, მე არ ვიტყოდი რომ პირდაპირი კავშირი არსებობდეს, მაგრამ აი აქ საქმე არის სწორედ კაცრად განსაზღვრული რეალისტური მწერლობის და თქვათ არის ხოლმე, მე არ მიყვარს ამ ტერმინის გამოყენება კაფკასთან მიმართებაში, თუმცა ნუ გამოიყენება და არსებობს მართლა მისი ელემენტები ყველაზე მეტად სწორედ ამ მოთხრობაში, სიურეალისტური, აი თქვათ ის, რომ ადამიანი იღვიძებს და რაღაც გიგანტურ მწერად არის გადაქცეული, აი ამაში ხედავენ უკვე სიურეალისტურ ელემენტსაც არა, მაგრამ შეგვიძლია დავინახოთ სხვა კუთხითაც, წავიკითხოთ რაღაცა გროტესკულ კარნავალური ფორმაც დავინახოთ და ამას ყავს წინამორბედები, თქვათ გერმანული ენოვან ლიტერატურაში ეს იქნებოდა ადალბერტ ფონ შამისოს პეტერ შლემელი, სადაც თქვათ ესეთი სიუჟეტია, ადამიანი რომელიც გაყიდის საკუთარ ჩრდილს და ჩრდილის გარეშე დაიარება და აი აქ ვხედავთ გარკვეული ტიპის იმოვლენას, რასაც შემდგომში კაფკაესკი ეწოდა და ნუ კიდევ უფრო ძაფრად შეიძლება გოგოლთან, წვირი გოგოლის ადამიანი რომელიც დაკარგავს წვირს და ის წვირი ხან პურში კვდება, ხან ეტლიდან გადმოდის და ასე შემდეგ. Ну, и კიდე უფრო მეტად гротескული ფორმები არის ამ შემთხვევაში კაფკასთან, ეს ესეთი, ну, რა თქმა უნდა, ადამიანი იღვიძებს და წერია რაღაცა ხოჭოსებრი, უკვე გახწერილობიდან თუ ფუნქციებიდან გამოყავს ეს რაღაც ხოჭოს გავს. ეს რა თქმა უნდა, უკვე რაღაცა სხვა ტიპის ფორმის გაჩენასაც გულისხმობს. Да, ну, მეორე ის, რომ კაფკათი რატომაც ვიწყებთ, რა თქმა უნდა, კიდე მეორეც რომ მსგავს, რაღაც ტიპის მსგავსი ნიშნები ჩვენ მანამდე ლიტერატურაში შეგვიძლია აღმოაჩინოთ, დოსტოევსკის და ადამიანი რომელსაც გადაყლაპავს ნიანგი და ნიანგის მუცლიდან აგრძელებს ყოფით და ყოველდღიურ პრობლემებზე ზრუნვას, ხო? აი აქ კიდე უფრო მეტი პარალელი შეიძლება უშუალოდ ამ მოთხრობასთან გარდასახვა თუ მეტამორფოზა როგორც სხვადასხვა ქართულ თარგმანებში ხოლმე. მაგრამ არსობრივი, მე მგონი, ამ მოთხრობის არსობრივი მომენტი მაინც სხვა არის და მარტო ფორმაზე დაყვანა არ შეიძლება. ასევე ბატონ გიორგი, აი დოსტოევსკი ახსენეთ და ძალიან საინტერესო მოსაზრებებია გავრცელებული იმასთან დაკავშირებით, თუ ერთი მხრივ რა საერთო შეიძლება ჰქონდეს დოსტოევსკისა და ფრანც კაფკას, თუმცა შემდგომ, როდესაც სიღრმეებზე მიდგება საქმე, ახლებური ასპექტებით არის დანახული. პირობითად აი მაგალითს გეტყვით და შემდგომ რა თქმა უნდა მაინტერესებს თქვენეული მოსაზრება. ერთი მხრივ, როდესაც დოსტოევსკიმ დაიწყო პერსონაჟების შექმნა, მან თითოეულ პერსონაჟში ჩააქსოვა ცალკეული სამყარო, რომელსაც თავისებური ამოხსნა და როგორც ძველი ბერძნები იტყოდნენ, ანაგნორისმოსი ესაჭიროება. კაფკას შემთხვევაში ნაცვლად პერსონაჟებისა, ნაცვლად სამყაროებისა, მოცემულობებისა სიტუაციებზე არის უფრო მეტად აქცენტი გაკეთებული, თუნდაც პროცესი გავიხსენოთ, გარდასახვა ხო თავისთავად. მე მაინტერესებს ბატონო გიორგი, როგორც მინდა აღნიშნო, რომ არა მხოლოდ სუბიექტურად, ობიექტურად ბატონო გიორგი საუკეთესო სპეციალისტია საკუთარი მიმართულებისა და ფილოსოფია გერმანისტიკის, რა თქმა უნდა, და ორმაგად საინტერესო ამჭრელით დანახვა რამდენიმე ელემენტის, რა სტილობს გერმანულენოვანი მე-20 საუკუნის გენიოსი, როდესაც ამგვარად იწყებს თხრობას, პროცესში იქნება თუ გარდასახვაში, როდესაც რეალობა გვაქვს სხვა, რას ცდილობს რომ შეუქმნას კითხულს, ეს ამ მოცემულობით, ამ ეფექტით, ამ დამოკიდებულებით, ამ მოდერნისტული ხედვით თუ შემდგომ რეალისტური ხედვით გაჟღენთილი ასპექტებით, რომელ ძარხს სურს რომ შეეხოს მკითხველისას. არასდროს ლიტერატურა და ჩვენ ძალიან არასწორი მიმართულებით წავალთ, თუ მას ჩამოვაშორებთ დროით ეპოქალურ პრობლემებს, სოციალურ განზომილებას და ასე შემდეგ.
ანუ ყველაფერი არსებობს გარკვეულ დროსა და სივრცეში კონკრეტულ ადგილას მოცემული. ეს არის მე-20 საუკუნის დასაწყისი, ეს არის დაჩქარების მექანიზაციის ეპოქა. Da Kafkas samqaro es aris soret aris mekanizebuli biurokratizatsiis epoka. Vtkva Dostoevskis tan takhvedra sheileba garkveuli tvisobrivi ikos es patara adamianebze ari. Laparaki ak ar ari ragatsa eseti heroikuli patosia vtkva rat sheileba ikos omsa da mshvidobashi an amitsi თუნდაც მე-19 საუკუნის ევროპულ ლიტერატურაში ხო მოიძებნა ასეთი პათეტიკა თუ ჰეროიკულები მარტო. Ну, რა თქმა უნდა, ქართული ლიტერატურა იწყება მე-19 საუკუნის ქართული ლიტერატურაში, სწორედ ეს ჰეროიკული პათოსი არის, ну, 60-იანი წლების ლიტერატურაში განსაკუთრებით. ეხა ესეთი რამ აბსოლუტურად უცხოა კაფკასთვის, ის არის პირიქით აბსოლუტურად დაკარგული ყოველგვარ heroizms da aso tvkat patara adamianebis da biurokratuli samparo. Aikha is metaforats mtserat gadakcevis metaforat შეგვიძლი აქ სწორედ დავინახოთ აი ადამიანი რომელიც ნუ იღვიძებს, აღარ არის ადამიანი და ისევ ფიქრობს იმაზე რომ გაასწრო მატარებელმა მოასწროს სამსახურში წასვლა. Торе асе мохтеба, исе мохтеба და ანუ ფაქტობრივად იმის ნაცვლად რომ ანუ მთელი პარადოქსი წარმოიქმნება იმისგან ადამიანი აღარა ხარ, ხო? ა რაღაც სხეული დაკარგე, გარდაისახე რაღაც სხვა სხეულში, წერის სხეულში და ისევ თავარი თემა არის სამსახური, აი სადღაც რომელიღაცა მატარებელი წასვლა და ასე შემდეგ. აი ეს არის ის ფონი და მე მიტყოდი რომ ძალიან დამახასიათებელი ეს ბიუროკრატიული ქაღალდების სამყარო უსასრულო რომელიც არ მთავრდება, ეს არის კაფკას შემოტანილი შეიძლება ითქვას და შექმნილი ნაჩვენების სამყარო. აი ერთ დიდ ლიტერატურად ცოდნეს და მოაზროვნეს მე-20 საუკუნის კაფკას თანამედროვეს გიორგი ლუკაცს ჰქონდა სწორედ ის ესეთი აზრი რომ კაფკა ეს არის რეალიზმი, ეს არის აბსოლუტური რეალიზმი და სწორედ ადეკვატური ფორმით რეალიზმის აღწერა იმ რეალიზმის რომელშიც იგი ცხოვრობდა. ნამდვილად ასე ბატონ გიორგი მინდა აღნიშნოთ გავიხსენოთ ჰერმან ჰესეს წერილი, სადაც უშუალოდ ჩვენს ხელმანდელი თემატიკის პროტაგონისტს იხსენებს და ამბობს რომ იგი წმინდა წერალია ნაცვლად თეოლოგისა თუ ფილოსოფოსისა. საინტერესოა ძალიან თქვენი შეფასებით, ვინ არის კაფკა? რა თქმა უნდა, წერალია, შეგვიძლია დავინახოთ ყველა ლიტერატურულ თხზულებაში არსებობს რა თქმა უნდა ფილოსოფიური აზრების გავლენაც, მისტიკისაც, ნუ კაფკას შემთხვევაში დაინტერესებულია კაბალით, ებრაელ როგორც ებრაელს აქვს ებრაული აღზრდაც აქვს და გარკვეული კავშირები შესაბამისად ებრაულ მისტიკასთან, იუდაიზმთან, არც რა რატო უნდა გაქცეოდა, ანუ არაფერი გასაქცევი არ ქონდა. ანუ ეს არის ნაწილები, რომლისგანაც ადამიანის ინტელექტი, ადამიანის სულიერი სამყარო შედგება აღზრდით და ასე შემდეგ. მაგრამ ნუ ეხა აქედან გამოვიყვანოთ, გნოსტიციზმს აქვს ძალიან დიდი ადგილი შეიძლება თუ ელემენტების დანახვა კაფკას შემოქმედებაში, მაგრამ აი დაყვანა იმაზე, რომ ეს არის რაღაცა ფილოსოფოსი, ნუ რატო რა მწერალი რითია ნაკლები, ანუ თავისთავად ფილოსოფოსი იქნება თუ თეოლოგზე და ასე შემდეგ. მეთქმეთეს ეს ყველაფერი შეიძლება მასალის სფეროს მიეკუთვნებოდეს, ინტელექტუალური მზა, ინტელექტუალური მასალა. არ არის კარგი ლიტერატურა, რომელიც შედგება უკვე არსებული რაღაცა თუნდაც ფილოსოფიური თუ ინტელექტუალური ფორმებით. ანუ მაშინ გამოდის, რომ ეს არის რა ვიცი, პოპულარიზატორი რაღაცა არსებულის და საკუთარს არაფერს არ ქმნის. ეს ყველაფერი არის რაღაცა მასალებრივი და უფრო მეტად თქვათ ლიტერატურა ცოდნეების და კრიტიკოსებისთვის განკუთვნილი, რომელსაც უნდათ იდენტიფიკაცია მოახდინონ, აი ეს გავს იმას და ასე შემდეგ. თავისთავად ეს არის რა თქმა უნდა მწერალი სრულიად გენიალური ახალი ლიტერატურის შემქმნელი, რომლის ბადალი სამყარო ჯამში მაინც მანამდე არ ყოფილა და არანორმალური გავლენით, ანუ კაფკაესკი, ეს ესეთი მოვლენა რომელიც გაჩნდა, როგორც ეწოდა მას, ანუ რაღაცა ტიპის მდგომარეობები სწორედ რომელიც ვაგონებს კაფკასეულ სამყაროს.
და აი ამით ძალიან გამორჩეული ყველა და ჩვენზე ძალიან ბევრს სურს კიდევაც მიბაძოს და ნუ გონია კიდევაც რომ ადვილად შესაძლებელია. ფორმა მარტო არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ის მუხტი გადმოსცე და ის აურა შეინარჩუნო, რომელიც მის ტექსტში. და აი თუნდაც ფინალური სცენარო ავიღოთ, როგორ ჩანს, რომ ოჯახს ნამდვილად არ ეტყობა ის განწყობა, რომ მათ ოჯახის წევრი დაკარგეს მნიშვნელოვანი, ფიქრობენ გრეტას გაბედნიერებაზე, იქ დედის ჩართულობა, მამის და ვიცით სამი პერსონაჟია, ხო? თავად კომოვოიეჟერი პროტაგონისტი აღარსად არის და შემდგომ ვიცით ეს პირდაპირ პროპორციული მიზეზი მამის მიერ ნასროლმა ვაშლმა რაოდენ იბუდა მასში და შემდგომ მიიყვანა გარდაცვალების და გაქრობის პირას, თუმცა მეცამე კითხავს ბევრი ფილოლოგის საინტერესო რეცენზია და მოკიდებულება, რომ ხომ არ შეიძლება ყოველივე დავინახოთ და აღვიქვათ ისე, რომ პირველ ყოვლისა, როგორც რომაელები ეთქოდნენ აბ-ოვო, საწყისი მიზეზი იყო მამა-შვილის კონფლიქტი და მიდიან რაღაც ბიბლიურ და სხვადასხვა სახის ალუზიაზე. აი ამაზე რას ფიქრობთ? ის უფრო ეფექტურია და ადამიანი გადაიქცა ხოჭოთ და რა მაგარია. მაგრამ აქ არ არის მარტო ხოჭოზე ლაპარაკი და ხოჭოებზე ან ადამიანის გადაქცევაზე, ძალიან ხშირად როდესაც ვთქვათ ინსცენირებების ცდელობა, ყოველთვის მთელი აქცენტი გადადის ხოჭოზე, მაგრამ შინაარში რა ხდება? ანუ როგორ იცვლება ადამიანის უახლოესი გარემოცვა, ოჯახი, მას მთელი გრძნობათა სისტემა, მთელი ურთიერთობათა ფორმები, მას შემდეგ რაც ის კარგავს ფაქტიკი ადამიანურ სახეს შესაბამისად მარჩენალის ფუნქციას და უცებ აი ამ ჩაკეტილი გამომწყვდეული თავისი ოთახიდან აკვირდება მის წინაშე მისი უახლოესი გარემოცვა, როგორ ცვლის საკუთარ დამოკიდებულებას მის მიმართ. ანუ ადრე თუ იყო ესეთი რა ვიცი სიამაყის და მარჩენალი და ყველა მას თვალებში შეციცინებდა, უცებ იწყება სრული გაუცხოება, ის გადაიქცევა ტვირთად, შემაწუხებლად, რომისგანაც მოცილება საჭირო, გათავისუფლება, სირცხვილი არის უცებ ოჯახის და ნუ ეს ტრაგიკული ფინალიც და ამას ყველაფერს ის უყურებს საკუთარი თვალით, აი ამ ტრანსფორმაციას, ამ ცვლილებას, აი ყველაზე სათუთი გრძნობები, ვისაც ვის მიმართაც ჰქონდა სწორედ საკუთარი დის მიმართ და აი მისთვის იკლავს თავს ამ შრომით, რომ მისი სწავლა დააფინანსოს, მისი ვიოლინოს სწავლება დააფინანსოს და ასე სწავლა დააფინანსოს, სწორედ ის და უსაყვარლესი და აღმოჩნდება ინიციატორებს ამის გამო გათავისუფლდეთ, მოვიცილოთ. ნამდვილად და იმედად დიდარი და განსაკუთრებული ნაწარმოებია, რომ რაღა თქმა უნდა ნებისმიერ ფილოსოფოს, ფილოლოგს აძლევს, ანიჭებს იმის საშუალებას, რომ მრავალი ალუზია მოგვივიდეს, განვიხილოთ ამათ იმ ასპექტში და ხშირ შემთხვევაში სისულელეებიც კი ახსენონ ხოლმე. ბატონო გიორგი, ჩვენი საუბარი დასასრულს მიუახლოვდა და არ შემიძლია ამ თემას რომ არ შევეხოთ. აი წმინდა წყლის მაინტერესებს თქვენი მოსაზრება. გრიგორი, როდესაც მწერად არის გადაქცეული, ჩანს ამ სცენებში კაფკა ძალიან ლამაზად და ოსტატურად მსუბუქად აღწერს მთელ შინაგან სამყაროს, ამ დამოკიდებულებას, ამ ფიქრებს, ამ გარდასახვას უშუალოდ პროტაგონისტისა. და შემოდის ერთი ძალიან საინტერესო საკითხი. ამ გონით საწუდომ სამყაროში, ამ სხვა მოცემულობის და რეალობის შემქმნელ სამყაროში, როდესაც ჩვენ სხვა საფიქრალი გვაქვს, რამდენად აქვს საგნებს მჭიდრო კავშირი მატერიალისტურ ყოფასთან? იქ შემოდის ავეჯი, იქ შემოდის დისმიერ შემოტანილი საკვები და სხვა დამოკიდებულებით აფასებს ყოველივე გრიგორი. აი რაოდენ აქვს განსაზღვრელი ძალა და რაოდენ არის ინდიკატორი იმისა, ეს ჩვენი მატერიალისტური ყოფა ნებისმიერ საგნეთა თუ ასპექტით, რომ ეს ყოველივე საჭიროა იმ სხვა სამყაროში, იმ იდეათა სამყაროში, იმ მეტაფიზიკურ სამყაროში და ასე შემდეგ. შეიძლება ალუზიების უამრავი და სპეკულაციები, ინტერპრეტაციები მოიძებნოს და ამ შემთხვევაში ლიტერატორს, ლიტერატურას სწოდნეს აქვს სრული თავისუფლება, თუ კი ის გამართულად ააგებს, მაგრამ ამავე დროს, რა თქმა უნდა, უნდა შევინარჩუნოთ კაფკას ტექსტის ინტერპრეტაცია, იმიტომ რომ კაფკა გამოირჩევა იმით, რომ მასზე ყველაზე მეტი იწერება. შეიძლება ითქვას, რომ არც ერთ წერილზე მე-20 საუკუნის ამდენი არ დაწერილა, ამდენი ინტერპრეტაცია არ შექმნა, რამდენიც კაფკაზე. ეს, რა თქმა უნდა, გულისხმობს
იმასაც რომ კარგ ინტერპრეტაციებთან ერთად უამრავი იდიოტობაც მოყვება და მე არაერთი მინახავს და მომისმენია ქართულ ენაზე საქართველოში ნუ წარმოუდგენელი აბსურდები და სისულელეები რომელიც ნუ არაფერში აღარ ეწერება და მოკლებულია ყველანაირ საფუძველს. ამიტომ აუცილებელი კარგი იქნება რომ მაინც აი გავყვეთ ხოლმე ტექსტს და გამოვიყენოთ რა ვიცი რა რაც იქნება ახლა მამასთან კონფლიქტს რა თქმა უნდა კაფკა თვითონ ვიბიძგებს მამის თემა ყველგან ძალიან ძაფრად არის და ვიცით კიდევაც მისი ბიოგრაფიიდან ვიცით ცნობილი წერილი მამას რომელიც ცალკე წიგნათაც თუ ბროშურათაც გამოიცემა ხოლმე მას ძალიან ძაფრი განძაფრებული აქვს ეს მამაშვილის ურთიერთობის ურთიერთობა და მთელი თავისი ფსიქოლოგიური დაძაბულობით შეიძლება ითქვას რომ ერთ-ერთი მთავარი მოტივაციაა ერთ-ერთი მთავარი მამოძრავებელიცა მისი როგორც პიროვნების და როგორც მწერლის ну შესაბამისად ეხლა ჩვენ ნუ წარმოვიდგენთ მაინც ესე კაფკას რომ აი ხა ინტელექტუალიზის და მოდი ეს ცუდი ლიტერატურა არის ზოგადად რომ აი რაღაცები წამიკითხავს ამიტომ მე ხა ჩემ ტექსტს ავაგებ ისე რომ მაქსიმალურად მეტი ალუზია იყოს იქ ძველახთქმაზე რა თქმა უნდა ეს ებრაული სამყაროდან მოდის თვითონ ებრაელია ხო თუმცა ეს ებრაელობაც კიდევ მეორებ არის გარკვეული ტიპის მოცემულობა ამ ოჯახში გაიზარდა რა და არ არის ეს ამ შემთხვევაში ის რომ გინდა თუ არა ებრაული ლიტერატურად გამოვაცხადოთ. აი კაფკა იმითაც გამოირჩევა რომ მას თქვა ის ცხოვრობს ჩეხეთში, ნუ ჩეხეთში აღმოჩნდა, იმიტომ რომ როცა დაიბადა და გაიზარდა ჩეხეთი არ არსებობს, არსებობს ავსტრო-უნგრეთის იმპერია, უცებ ჩამოიშალა ეს იმპერია და აღმოჩნდა ჩეხეთის ჩეხოსლოვაკიის მოქალაქე, წესიერად ჩეხურიც კი არის, ცხოვრობს პრაღაში, ანუ ფაქტობრივად მისი იდენტობა აბსოლუტურად დარღვეულია, არის გერმანულენ ანუ ებრაელი, ანუ ეს გერმანულენოვანებაც პრაღის გერმანულენოვანი ებრაული თემი კიდე სხვა მოვლენა არის. ანუ აი ვინ არის თვითონ ევროუნებით, ეთნიკურობით ძალიან ბუნდოვანი, არეულია, ყირაზე დგას ყველაფერი. ფაქტობრივად ეს არის ადამიანი, რომელსაც მყარი იდენტობები არ გააჩნია. და ეს იდენტობები შეიძლება ითქვას მას აქვს თავის ტექსტებთან, თავის ნაწარმოებებთან და არა ვთქვათ ის რომ აი ვის მიეკუთვნება. არაფერსაც არ ანუ ძალიან ძნელია მის შემთხვევაში განსაზღვროს თვითონვე განსაზღვროს რას მიეკუთვნება და ვის მიეკუთვნება. რაღაცა უმცირესობის წარმო. ლექტორადაც კი დასტურებთ ნამდვილად უღრმესი მადლობა ბატონო გიორგი, უნდა აღინიშნოს რომ ნაცვლად ჰეროიკული სულისკვეთებისა, პატარა შემოქმედი, პატარა კაფკა, პატარა ადამიანი რაოდენი ჭიდება და ბრწყინვალედ ასრულებს ამ დიდ თემებს, მოაქვს ჩვენამდე ყოველივე და რა თქმა უნდა მოკლედ კითხულს წინ აქვს მთელი ბედნიერება, როგორც ბატონმა გიორგი აღნიშნა, რთული ბედნიერება ერთი მხრივ, თუმცა ლიტერატურული ბედნიერება, შემოდის თეოლოგიური ასპექტები, ფილოსოფიური ალუზიები და არა მხოლოდ, მოკლედ ძალიან საინტერესო ამბებს გაიგებთ, გაეცნობით ადამიანური ყოფისა, რა დაიმართო კომოვოიაჟერ ბიჭუნას, ბიჭს, ადამიანს, რომელიც ნებისმიერი ჩვენგანი შეიძლება აღმოჩნდეს ერთ მშვენიერ დღეს და არა მხოლოდ და ასე უსასრულოდ შეგვიძლია ვისაუბროთ. ასე რომ ფრანც კაფკას გარდასახვა, ოჩოს გამომცემლობა გერმანულიდან თარგმნა დავით კერკიტაძემ, თქვენ შეგიძლიათ შეიძინოთ ბიბლიოთეკის მაღაზიათა ქსელში, სადაც ამოიკითხავთ არა მხოლოდ ამ კონკრეტულ მოთხრობას, რომელსაც აგრეთვე მცირე ნოველასაც უწოდებენ, მცირე რომანსაც. კაფკას სხვა საინტერესო ჩანახატები, რაც რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო, ამასთანავე წინ ერთვის კაფკას ბიოგრაფია და საინტერესო წერილი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.